გესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ხო და დღეს მეგობრებო დაგიბრუნდით Among Us-ით. მოთხოვნები იყო კომენტარებში წინა ვიდეოში, რომ Among Us-ი გადაიღე, Among Us-ი გადაიღე, მეორე ნაწილი გვინდა, მეორე ნაწილი გვინდაო და აჰა, ვაგრძელებთ ისევ Among Us-ს, ბევრს მოეწონა. ხო და ვაგრძელებთ ერთკვირიანი პაუზის შემდეგ და წავედით მოკლედ. იწყება მეგობრებო თამაში. და იმპოსტორი ვარ აბა რა. ორი იმპოსტორია თამაში და ორი იმპოსტორია თამაში და მე იმპოსტორი ვარ, რაც ძალიან კარგია. მოდი მე ადმინში მაქვს ტასკი. ოპა. ჩემი არმა როგორც ჩანს ვიღაცა მოკლა. ხო, წავედით ეხა გარჩევები რა ხდება? ოხ, კაი. სპიეს. მოდი წითელს მივცემ. არა, it's green. Green Z. მოდი რახან არ ასახელებენ რომელი გრინი, ანუ რომელი მწვანე, ამას მივცემ მე. იმიტომ რომ ეს ჩემი ვანია და ვერ მივცე და ამას მივცემ და იქნება გააგდონე ეს და ჩემი ვანი დავიცვა რა. თორემ მერე მარტო მიწევს თამაში და არა ჩემი ვანი გააგდეს. ო კაი რა, ჩემი ვანი გააგდეს, წაგებულია ეს ხელი რა, იმიტომ რომ მარტო მე დავრჩი. თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ეგ რომ უნდა ავიდეთ მეგობრებო 2000 გამომწერზე. წავედით. და კარგი რა, რატო აჭერთ? იმედია მე არ გამაგდებენ. What's fucking task? ლაიმო. კაი, მოდი მე ამას მივცემ. და გავარდა არის. აბა რა მეგობრებო, ერთი კრუმეითით გავაგდეთ. იმედია მოვიგებ ამ ხელს მეგობრებო, არ მინდა მაგრა წაგება, იმიტომ რომ ვიდეოში საერთოდ პირველად ვარ იმპოსტორი და მართლა არ მინდა წაგება ეხა რა. მოდი მე წითელს არ მოვკლავ. ამას გავიყოლებ. და ეგრევე ნახეს რა, როგორც ვენტში ჩავჯექი და ბლექო, ე. აუ მე დამინახა როგორც ჩანს. იმედია მე არ გამაგდებენ. და აუ წავაგე რა. ვაკეთე. So ვახო was an impostor. კარგი მეგობრებო, მოიგეს კრუმეითებმა, ძალიან ცუდად დავიწყე. და მეგობრებო, კიდევ შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ არხი და იწყება შემდეგი ხელიც. ეს რაღაცა შეივსება და ეხა დაიწყება უცებ. გავარდი? რა ხდება? მე? როგორც ჩანს, რაღაცამ გაჭედა მეგობრებო და სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ. მეგობრებო, იმიტომ რომ რაღაც მგაჭედა და ეხა გაგრძელებას რაღაც აზრი აღარ აქვს. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ამ ერთადერთხელ ვიყავი იმპოსტორი, იგი წავაგე, მაგრამ თუ შემდეგში აუცილებლად გავაგრძელებ Among Us და აუცილებლად მოვიგებ, იმედი მაქვს. რავი, იმედია კაი ვიდეო იყო თქვენთვის. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე კი შევხვდებით შემდეგ.